ყველა შესაძლო გადაწყვეტილებას შორის ყველაზე ბრიყული გადაწყვეტილება რაც კი შეეძლო მიიღო მთავრობას ჯერ არ მიუღია, მაგრამ როგორც ჩანს აპირებს იქნება ეს არავითარი საერთაშორისო ვალდებულებას ეს არ წარმოადგენს საერთაშორისო საზოგადოებამ ობიექტური ასე ვთქვათ გამოძიების შედეგები უკვე თავის დროზე დადო მე ვგულისხმობ ტალავინის კომისიის მიერ არავის არ ჯერა რომ ვილაშვილს, რომელიც ომის დროს თავის მოსკოვსკაია კვარტირაში იჯდა, შეუძლია რაიმე ობიექტური გამოძიების ჩატარება. არავის არ ჯერა იმისი, რომ ლაშა ნაცვლიშვილს, რომელიც ყოველთვის თავისი პოლიტიკური კარიერის განმავლობაში პირდაპირ რუსეთის მეკავშირე იყო, რაიმე ობიექტური გამოძიების ჩატარება შეუძლია. რა თქმა უნდა, არც იმის არავის არ ჯერა, რომ ივანიშვილი, რომელიც ურეკში გასაქცევად გამზადებული იყო და სარფში კორიდორის ითხოვდა სწრაფად გასვლისთვის. ამ ხალხს რაიმე ობიექტური გამოძიების უნარი აქვს. ასე რომ ჯობია პრობლემებს მივხედოთ, რომელიც ქვეყანაში სამწუხაროდ ობიექტურად დაგროვდა, მე ვგულისხმობ ეკონომიკურ პრობლემებს და ვერანაირი რაღაც ინსინუაციებით და გამოძიების მოშველიებით და საერთაშორისო სასამართლოს მოშველიებით ამ პრობლემებს ვერ გადაფარა. ეს საქართველოს რეპუტაციას ავნებს. ეს ნიშნავს იმას, რომ აღარასდროს ჩვენ არ გვეყოლება ქმედითი ჯარი. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ აღარასდროს ვეღარ შევძლებთ მტერს გაუმკლავდეთ, იმიტომ რომ მიუხედავად სიტუაციური ბრძოლაში დამარცხებისა, მიზანი რაც იყო თბილისის აღება ვერ მოხერხდა. და ეს იმას ნიშნავს, რომ ვერასდროს ვერც ერთი პოლიტიკური ხელმძღვანელობა ვეღარ უხელმძღვანელებს ქვეყანას და მათ შორის თუ საჭირო გახდება საომარ მოქმედებებში და ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ საერთოდ ქვეყანა არ გვექნება. ამიტომ ეს ხალხი უნდა დაფიქრდეს, რას აკეთებს. ეს არ არის ჩვეულებრივი გამოძიება რაღაცებს რო ატარებენ თუნდაც ჩემს წინააღმდეგ და ნებისმიერი ადამიანის წინააღმდეგ. ეს არ არის ეს იყოს მაგას პრობლემა არავის არ აქვს. მე ესევე მინდა კონკრეტულ გამომძიებლების მისამართით თქვა. ჩემ წინააღმდეგ იქნება თუ ნებისმიერი გამოძიება აწარმოეთ, ეს საქმეს ჭირდება თუ დავალება, შეგიძლიათ რაც გინდათ ისქნათ. მაგრამ ამ გამოძიებაში მონაწილე თუ ეს გამოძიება მართლა დაეწყო. ეს არ არის რა ვქნა დამავალეს. ეს იქნება ის, რომ ნებისმიერი გამოძიებელი მიიღებს ღალატში მონაწილეობას და შესაბამისად დაიჯება, როდესაც ამის დრო დადგება.